Ava bir cebo. Çol yani bir. Aket. Uçol öbe bir aket. Arıyol tireşka. Reşka. Arıyol. Şey diyeyim de karen. Kaymadın. Ჩვენ დღეს გაგაცნობთ ჯგუფს, რომლებიც როგორც თავად ამბობენ, ახლა ახლა შეკრებილები, მათ ჯგუფს სახელად დაარქვეს ვახტანგური და ამ ჯგუფში ამ ღერის ქართული ფოლკლორის ქურუმა წოდებული ბატონი გურის სიხარულიძე და ისინი ასრულებენ გურული სასიმღერო ფოლკლორის დამახასიათებელი ტრადიციითა და მანერით თითქმის ყველა ჟანს, რაც ხდება გურულ სასიმღერო ფოლკლორში. Yo, verkevike, me vam sad yak tu aki. Audi, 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 ket. Nagrab kita sakwani aja nu kuat, malah aja. Ham kini ham asa kis kasi. Boya lebi, boya ke, kutu lebi, boya ke. Eh,